განსხვავებული ყველათან ისტორია ამდავეზე თბილისში აქცია იგეგმება გავრცელებული ინფორმაციით მასში მონაწილეობას ეთნიკური, რელიგიური და სექსუალური უმცირესობების წარმომადგენლებიც მიიღებენ. ეგრეთ წოდებული გეი აღლუმის ჩატარებას აქციის ორგანიზატორები უარყოფენ, თუმცა ორგანიზაცია, სადაც არატრადიციული ორიენტაციის წარმომადგენლები იკრიბებიან, თბილისში უკვე დიდი ხანი არსებობს. თამარ ბაღაშვილი განაგრძობს თემას. თამარ, ასეთი ფაქტი საქართველოში ჯერ არ მომხდარა, აპირებენ თუ არა 29 ივლისის აქციაზე გამოსვლას ჰომოსექსუალები? Ეს არ იქნება აქცია, ეგრეთ წოდებული გეი აღლუმი, როგორც ჩვენ თქვა სხვა ქვეყნებში გვინახავს. საერთოდ აქციის ორგანიზატორები ცდილობენ ნაკლებად გაამახვილონ ყურადღება სექსუალური, არატრადიციული სექსუალური ორიენტაციის ადამიანებზე, რადგან ამ აქციის მთავარი მიზანია სხვადასხვა ტიპის უმცირესობების, მათ შორის რელიგიური თუ ეთნიკური უმცირესობების გააქტიურება და მათი ინტეგრაცია უმრავლესობასთან. თუმცა ეს აქცია მაინც იქნება პირველი პრეცედენტი, როდესაც თბილისის ქუჩებში არატრადიციული სექსუალური ორიენტაციის ადამიანებიც გამოჩნდება. Ასეთი მასშტაბური არა, თუმცა სექსუალურ უმცირესობათა აღლუმი თბილისშიც იგეგმება. აქციისთვის ერთ-ერთი არასამთავრობო ორგანიზაცია 21 საუკუნე ემზადება. პლაკატები, ბუკლეტები, მაისურები და სუვენირები წარწერით ყველა განსხვავებული, ყველა თანასწორი უკვე მზად არის. Monetelobă și auzlieni, bismieri, un țiresor, pistan, mama, când e kneba, etnic, uri, un țiresor, sexual, uri, un țiresor, e kneba, e kneba, religiuri, un țiresor, nebismieri, rațu prometi, un țiresor, e kneba, dar mă gândesc, este arătat mizani, am capanis. Sore, tot da, merte sau cu nestan, tanam și omul vede să ertu și noba, ca și rep sexual, uri, un țiresor, bizdam, cel organizația inclusiv. Mis oficialul sa idze, țeriarul, es ori organizația, ești care este partneria. Orive ofisii schanțoanele, bi am oficialul tanam și omul vas, te tvili și e greț de buli, gei, avlumiș ჩატარებას კატეგორიულად უარყოფენ. Ეს ორგანიზაცია არის ჩვენი მეზობელი ორგანიზაცია, ჩვენ ზემოთაგის ოფისი, ორგანიზაციული და რამე პირადი ურთიერთობა მე ამ ორგანიზაციასთან არ გამაჩნდა. Მაქვს ინფორმაცია, რომ ისინი მუშაობენ სექსუალურ უმცირესობათა საკითხებზე. Gay clubis დაარსების მცდელობა თბილისში რამდენიმე თვის წინ უკვე იყო, თუმცა ამ იდეას მაშინ ბევრი მხარდამჭერი არ გამოუჩნდა. Ამის მიუხედავად თბილისელი სექსუალური უმცირესობის წარმომადგენლებს არაოფიციალური თავშეკვლის ადგილები მაინც გაუჩნდათ. არატრადიციული ორიენტაციის ადამიანებზე საუბარს არ ერიდება ჯეობარელი სოფია, რომელმაც ცოტა ხნის წინ თბილისში პირველი ლესბო ფართიც მოაწყო. აქციაში მონაწილეობას მივიღებდი, ანუ მხარს კი არ დაუჭერ, ხო, მინდით იყავით. Გიყვარდეთ ერთმანეთი, გოგოებო და ბიჭებო, ასე ვთქვათ, ოღონდ გოგოებო ცალკე და ბიჭებო ცალკე. Უბრალოდ უფლება აქვთ, თავიანთი ცხოვრების ერთხელ მოდიან ამ ქვეყანად, ერთხელ ცხოვრობენ და როგორც უნდა ის უნდა მოიქცენ. Აქცია, რომლის ზუსტ შინაარს და მონაწილეებს ორგანიზატორები არ აკონკრეტებენ, თბილისში 29 ივლისს იგეგმება. Ამ აქციას უკვე გამოხმაურება მოყვა საზოგადოების მხრიდან, მოსახლეობის შეფასებები მოსალოდნელ აქციასთან დაკავშირებით არაერთგვაროვანია. Ჩემი აზრით მიუღებელია, იმიტომ რომ ჩვენი ქართული ტრადიციებიდან გამომდინარე და ჩვენი საძმოებიდან გამომდინარე, ვფიქრობ რომ დაუშვებელია. Მე მაგალითად წინააღმდეგი ვიქნებოდი ესეთი ვთქვათ პარადის მოძრაობისთვის. Არაფრის დიდები და ეს დაუშვებელია. ჯერერდო ახალგაზრდები ბავშვები უყურებენ ამას ერთმიორ და სუსხან არადგებულობენ. წინააღმდეგება. Მე პირადად არ გამაღიზიანებს, მაგრამ მე ალბათ უმცირესობას წარმოვადგენ დღეს თბილისში. ვერ გეტყვით, სიმართლე გითხრათ. ყოველ შემთხვევაში თუ ისინი ამით არაფერს არ დააშავებენ და სასაცილო და მხიარულ სანახაობას შემოგთავაზებენ, არაუშავს, ჩაატარა. Უკვე ყოველ დაუშვებელია და საერთოდ საქართველოში კი არა, ნებისმიერ ქვეყანაში ეგეთი პარადი არ უნდა ეწყობოდეს. მით უმეტეს ესეთი ტრადიციების ქვეყანა ვართ, რომ მე მგონი ამაზე ორი აზრი არ უნდა იყოს და აქცია სახელწოდებით ყველა განსხვავებული, ყველა თანასწორი ჩატარდება 29 ივლისს. როგორც გითხარით, ეს აქცია დაიწყება ფილარმონიასთან და დასრულდება რიყეზე და თქვენ აი ამ აქციის მონაწილეებს იცნობთ სწორედ აი ესეთი პლაკატებით და მაისურებით. ისინი თბილისის ქუჩებში 29-ში დღის 3 საათზე გამოვიდნენ. თბილისში დაგეგმილი აქციის შესახებ თამარ ბაღაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში.